Ტელეკომპანია პირველ სტერეოტი ამდრომდე ბლოკირებულია დაცვის სამსახურის წერობის შენობაში არავის უშვებენ. ერთადერთი, ვინც დღეს გეოფიზიკის ინსტიტუტში შესვლა მოახერხა, ახალი ხელმძღვანელის წარმომადგენლობა იყო. ამ დროისთვის შენობაში პირველი სტერეოს არც ერთი თანამშრომელი აღარ არის. ისინი მოვლენების განვითარებას თვალყურს გეოფიზიკის ინსტიტუტის მიმდებარე ტერიტორიაზე აგვირდებიან. Telekompanya პირველ სტერეოში კერძო დაცვის სამსახური მგლები გამთენიისას დაახლოებით 4:30 წუთზე ერთადერთი მითითებით გამოჩნდა. გეოფიზიკის ინსტიტუტში, სადაც პირველი სტერეოს ოფისია განთავსებული, არავინ არ უნდა შეეშვათ. მოვიდნენ ესენი უკვე ძალები გაცილებით მეტია, 18 კაცია შიგნით შესული და გარეთ არის მთელი არმია ფორმიანების. დავით ძილფიმიანმა და სტერეოს თანამშრომლების ნაწილმა ღამე ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე გაათენა. ღამითვე სტერეოს სოლიდარობა გამოუცხადა, ტელეკომპანიამ მეცხრე არხმა. ეს მოვლენები ჩემი აზრით უკავშირდება იმას, რომ ორი კვირის წინ სტერეო პლუსმა გააფორმა ხელშეკრულება მეცხრე არხთან ტექნიკური მომსახურების შესახებ, რაც გულისხმობდა იმას, რომ ის დამწვარი აპარატურა, რომელიც 8-ჯერ დაწვის საბაჟო ტერმინალზე მეცხრე არხის კუთვნილი, ამის ექსპერტიზა უნდა გაეკეთებინა სტერეო პლუს. უკვე დილით შენობაში სტერეოს თანამშრომლების გარდა სხვებსაც აღარ უშვებდნენ. გეოფიზიკის ინსტიტუტის შენობაში შესვლა ვერ მოახერხა ვერც თავად ინსტიტუტის ხელმძღვანელმა. მოვედი რომ გავკეულიყავი ახლა მე თქვენ მართალს კი არ ვეძებ, უბრალოდ მოვედი რომ ჩემი ინსტიტუტის პასუხისმგებელი ვარ სახელმწიფო სინაში ჩემი ინსტიტუტის ქონებაზე და დღესვე ტელევიზიის წინააღმდეგ ძალადობრივი ქმედებები დაგმეს ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელმა ნინო ჯანგირაშვილმა და ყოფილმა ჟურნალისტმა და თბილისის საკრებულოს წევრმა ინგა გრიგოლიამ. ჩემთვის სრულიად ცხადია, რომ ბატონი ბეჟუაშვილი ამ ხელისუფლების მაღალჩინოსანი, თავის მაღალჩინოსანი მეგობრების და სახელმწიფო სტრუქტურების დახმარებით ცდილობს პარტნიორს წართვას არა მხოლოდ იმ კომპანიის წილი, რომელსაც ისინი ერთად არიან და ერთად ფლობენ, არამედ წართვას სხვა კომპანიაც. თუ კი არის რაიმე ტიპის სადაო საკითხი, ეს უნდა გადაწყდეს აუცილებლად სამართლებრივი გზით და არა ძალადობის გზით. ერთადერთი, ვინც დღეს მგლების წევრებმა შენობაში შეუშვეს, ახალი ხელმძღვანელობის სახელით მისული გიორგი ყავლაშვილი იყო. ამ ვითარებას ესეთი რეზონანსი იქიდან გამომდინარე მოხდა, რომ მოგეხსენებათ საზოგადოება მედიასთან არის დაკავშირებული და თავისთავად გამოიწვია თქვენი ასეთი ყურადღება. გეოფიზიკის ინსტიტუტში ამ დროისთვის სტერეოს არც ერთ თანამშრომელს აღარ უშვებენ. მაუწყებლობა კი მგლების მეთვალყურეობის ქვეშ მიმდინარეობს.